Amerikalıların განწყობა ფორმულამ საქართველოს თემით მრავალი წლის განმავლობაში დაინტერესებულ ავტორიტეტულ ფიგურებთანაც გადაამოწმა, რომელთა აზრსაც სახელმწიფო დეპარტამენტსა და ეროვნული უშრომების საბჭოში ანგარიშს უწევენ. ჩემმა კოლეგამ სოფო ზურაბიანმა, რომელიც წლების განმავლობაში თავად მუშაობდა ვაშინგტონში, მათ ქართული საზოგადოებისთვის საინტერესო რამდენიმე კითხვა დაუსვა. სოფო, შემომიერთება ახლა გადაცემაში, სადაც მას სტუმარი ნამდვილად არ ეთქმის, მაგრამ ჩვენ ვისარგებლოთ იმით, რომ სოფო წლების განმავლობაში თავად ხელმძღვანელობდა ვაშინგტონის ბიუროს, ქართული მედიის წარმომადგენელი იყო. ის იცნობს და მასაც იცნობენ ის ადამიანები, ვისთანაც ჰქონდა კონტაქტი და მისგან შევიტყობთ, როგორი არის განწყობა ადამიანებში, ყოფილ ელჩებში და არა მარტო, არამედ სხვა მაღალი თანამდებობის პირებს შორის, რომლებიც საქართველოსთან მიმართებაში ყოველდღიურ შემხებლობაში არიან და რომელთა მოსაზრებებსაც სახელმწიფო დეპარტამენტი იქნება ეს კონგრესი თუ სენატი ანგარიშს უწევენ. კი ბატონო, ამერიკის შეერთებული შტატები მევესალმები მაყურებელს ნამდვილად ის ქვეყანაა, სადაც ანგარიშს უწევენ ადამიანებს, ვინც კარგად იცის ესა თუ ის საკითხი და აგრძელებს წლების განმავლობაში ამ საკითხზე მუშაობას. ყოფილი ელჩები საქართველოში ამერიკის შეერთებულ შტატებში დღემდე რჩებიან ადამიანებად, ვის აზრსაც იზიარებენ. უილიამ კორტნი იყო ერთ-ერთი, ვისაც ჩვენ ინტერვიუ თხოვეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ყოფილი ელჩი. ბევრი რომ არ შეგაწყინოთ თავი გიორგი, მთავარი წინადადება რაც მე პირადად მახსოვდა, ეს არის ძალიან ანტიდემოკრატიული ნაბიჯი, რომელმაც დასავლეთში შოკი გამოიწვია. ასე პირდაპირ ზედმეტი დიპლომატიური ენის გარეშე აყალიბებენ იმას, რაც მათთვის იყო კადრები, რომელიც აი ახლა ჩვენს უკან ეკრანზე გადის. მოდით ნახოთ უილიამ კორტნის ინტერვიუს ფრაგმენტები, უფრო სწორად სრული ინტერვიუ, რაც ჩვენ მასთან ცოტა ხნის წინ ჩავწერეთ. ნიკა მელია დაუყოვნებლივი უნდა გათავისუფლდეს ამბობს ის და კიდევ ერთი დასავლეთში არავის აქვს ილუზია, რომ ეს გადაწყვეტილება ღარიბაშვილმა მიიღო. ყველას ჯერა, რომ აქ მოქმედი აქტორი ივანიშვილია მისი პოზიციის მიუხედავად. Ambassador Corney, thank you for your time. ბატონო ელჩო, მოგესალმებით. მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ. ქართული ოცნება კრიტიკის ობიექტია ნიკა მელიას დაკავებისა და ნაციონალურ მოძრაობაზე შტურმისთვის. როგორია თქვენი რეაქცია და რამ გამოიწვია საერთაშორისო საზოგადოებისა და საქართველოს პარტნიორების სიბრაზე? დასავლეთში ბოლო დროს რამდენიმე საკითხზე იყო იმედგაცრუება საქართველოში პოლიტიკური მოვლენების განვითარებასთან დაკავშირებით. მათ შორისაა არჩევნები, რომელიც არ იყო თავისუფალი და სამართლიანი. ასევე ოპოზიციის უარი დაეკავებინა ადგილი პარლამენტში. დღეს კი განსაკუთრებით იმედგაცრუება გამოიწვია ოპოზიციის ლიდერის ნიკა მელიას დაკავება. ეს არის ძალიან ანტიდემოკრატიული ნაბიჯი, რომელმაც დასავლეთში შოკი გამოიწვია. What should be the next? What's a way out from this? რა გამოსავალს ხედავს ახლა დასავლეთი? First, Mr. Melia should be released. პირველი, მელია უნდა გათავისუფლდეს. მეორე, ოპოზიციამ უნდა დაიკავოს საკუთარი ადგილი პარლამენტში. შესაძლოა საკმაოდ რთულია მართულ პარტიასა და ოპოზიციას შორის ერთობლივი მუშაობა ახალი იდეების შესამუშავებლად. დემოკრატიულ ქვეყნებში გამოჩენილი მოქალაქეები ერთად ხდებიან, გამოდიან კონკრეტული იდეებით. ფიქრობ, ახლა საქართველოში სწორედ ამის დროა. საჭიროა გამოჩენილი მოქალაქეების სამოქალაქო საზოგადოება, ბიზნესის სექტორის წარმომადგენლები, პოლიტიკური ლიდერების ჩათვლით ერთად დასხმ წამოაყენონ იდეები ქვეყანაში პოლიტიკური თუ ეკონომიკური ცხოვრების გასაუმჯობესებლად. ასევე რომ შექმნან შესაძლებლობები, განსაკუთრებით ღარიბი მოსახლეობისთვის და მოძებნონ გზები არჩევნების ჩასატარებლად, რომელიც საბოლოოდ იქნება თავისუფალი და სამართლიანი. საქართველოში დიდი ხნის წინ უნდა ჩატარებულიყო ასეთი არჩევნები. ეს უკრაინაში უკვე ვიხილეთ, მაგრამ საქართველოში არა. ფიქრობთ, რომ ახალი არჩევნები იქნება გამოსავალი და ის უნდა იყოს მოლაპარაკების მაგიდაზე? ახალი არჩევნები გამოსავალია, მაგრამ არა ახლა. ცნობილი ხალხი უნდა გაერთიანდეს, შეიმუშაოს საერთო იდეები, სამომავლო გზა ქვეყნისთვის. მას შემდეგ, რაც ამ საკითხებს შეიმუშავებენ და განიხილავენ, ამის შემდეგ იქნება, დადგება დრო არჩევნებისთვისაც. მინდა კითხოთ ბერკეტებზე, რომელიც შეერთებულ შტატებს აქვს საქართველოში. ფიქრობთ, რომ საქართველო ერთ-ერთია, რომელიც ახალი ადმინისტრაციის საგარეო პოლიტიკისთვის ტესტია? რა ბერკეტი შეუძლია ვაშინგტონს გამოიყენოს, როდესაც ყავს ახალი პრემიერ-მინისტრი ბატონი ღარიბაშვილი? მაგრამ ვიცით, რომ ყველა გადაწყვეტილებას ბიძინა ივანიშვილი იღებს. Yes, in the West, it is very clear that Ivanishvili is making the decisions.
დასავლეთისთვის ცხადია, რომ ივანიშვილი იღებს გადაწყვეტილებებს. ხარებაშვილს მხოლოდ შესაძლებლობები აქვს, რადგან ის ივანიშვილთან დაახლოებული პირია. ამას უკავშირდებოდა, როდესაც ის პირველად დანიშნეს პრემიერად და ზუსტად იგივესთან გვაქვს საქმე ახლაც. ქართული პოლიტიკისთვის მნიშვნელოვანია შეძლების დაგვარად გაცდეს პერსონალიებს ივანიშვილისა და სააკაშვილის ჩათვლით. პოლიტიკური პარტიები უნდა განვითარდეს და ეფუძნებოდეს ინტერესებს. ის შეიძლება იყოს კონსერვატიული, ლიბერალური, პროდასავლური, პრორუსული და ასე შემდეგ, მაგრამ იდეებმა უნდა მოახდინოს მისი საფუძვლის ფორმირება. გამონაკლისი ჩვენ გვქონდა ტრამპთან დაკავშირებით, მაგრამ ის აუცილებლად უნდა ეფუძნებოდეს იდეებს, რაც საქართველოში ჯერ არ მომხდარა. ფლო ბერკეტებზე მინდა კითხოთ. ფიქრობთ, რომ შესაძლოა ეს იყოს სანქციები ივანიშვილის წინააღმდეგ? რამ უნდა შეცვალოს აქ მართველი პარტიის პოზიცია? Санкციებს იყენებენ იმ ქვეყნების წინააღმდეგ, რომლებიც ჩართულები არიან სასტიკ ხმედებებში, მაგალითად ირანის ან რუსეთის მიმართ. გარკვეული ასპექტით შეერთებული შტატები არ იყენებს სანქციებს მეგობრების წინააღმდეგ. საქართველო ჯერ ისევ შეერთებული შტატების ახლო მეგობარია. ამერიკაშიც და ზოგადად დასავლეთში დარწმუნებულები არიან, რომ სამოქალაქო საზოგადოება საქართველოში ძლიერია და უფრო განვითარდება და ქვეყანა დაუბრუნდება დემოკრატიის გზას. სანქციების დაწესება ამ ეტაპზე არ იქნება სწორი. შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში ბოლო მოვლენების შემდგომ განაცხადა, რომ საქართველომ უკან დაიხია იმ გზიდან, რომელსაც ის უფრო ძლიერი დემოკრატიისკენ და ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ მიჰყავდა. რამდენად შეესაბამება ბოლო დროს განვითარებული მოვლენები ამ გზას და ემუქრება თუ არა საფრთხე საქართველოს ევროატლანტიკურ მომავალს? რას ფიქრობთ? ეს განცხადება ასახავს ფართო მასშტაბიან პოზიციას, რომელიც აქ ვაშინგტონში არსებობს. რესპუბლიკელებიც და დემოკრატებიც ეთანხმებიან ამ განცხადების შინაარს. ასევე ვეთანხმებით ევროკავშირის და ევროპული ქვეყნების განცხადებასაც. ეს ნამდვილად იყო უკან გადადგმული ნაბიჯი.